დავბრუნდით და როგორც დაგკვირდით, დავბრუნდით თორნიკე ნოქიძესთან ერთად. მოგესალმები თორნიკე. მოგესალმებით. საუბრობთ მტკინველ თემაზე, რასაც ქვია ღამე ყვება, ღამე ჭამა. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს ესეთი მიდრეკილება, რომ ღამე რატომღაც არსებობს, მოსაზრებაც არსებობს, რომ ღამე ბევრად უფრო გემრიელია ყოველ ფედო. მოსაზრება რა აბსოლუტურად დადასტურებულია შემიძლია. ახმარი, მაიკო, ახმარი. იმიტომ რაღაცა ისეც აკეთებ, რომ იცი რომ ცუდია და მაგ დროს უფრო გემრიელია ყოველ ფერი. თორე ფაქტია, რომ ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს ღამე. მე ჭამა და ამაგას აქვს რამდენიმე ფაქტორი, რატომაც ხდება ეგრე, იმიტომ რომ შენ რო დღის განმავლობაში ორჯერ სულფასოვნად იყვებო ღამე, ეგეთი გემრიელი აღარ იქნება ჭამა. მაინც გემრიელია. იმიტომ რომ როდესაც დღის განმავლობაში ვერ ახერხებ ჭამას და დაღლილი მიდიხარ სახლში სამსახურის მერე ან თუნდაც რაიმე სხვა წვეულების მერე, სადაც საჭმელი არ იყო, მაგ დროსაც მიდიხარ სახლში, ბევრად უფრო იმიტომ რომ მოშიებული ხარ, დაღლილი ხარ, ენერგია დაცლილი ხარ და ბევრად უფრო ისე ვთქვათ გემრიელად გერგება ის არაჯანსაღი საკვებით. ხშირ შემთხვევაში არაჯანსაღი არის ხოლმე ღამე ყვების დროს. თუმცა დღეს როგორც ხვდები, ვისაუბროთ იმაზე, რომ თუ ეს გადაუდებელი აუცილებლობა არის და მაინც უნდა ვიყვებოდ ღამე, როგორ შეიძლება ეს იყოს ყველაზე ნაკლებად დამაზიანებელი. შუადღეშვიდობის. ყოველთვის მიყვარს თქვენი დიალოგი და საპირისპირო აზრები და საბოლოოდ აღმოჩნდება ხოლმე, რომ მაიკო სულეშმაკის ადვოკატს თამაშობ. და შენ ყოველთვის საერთოდ არ თამაშობ, ეგრეა, რაც არის ეგ არის საღამოს ფილერო სადილის გემრიელად მიმირთმევი, მაგრამ საღამოს რაღაცნაირად უკვე ისე ხარ თავისუფლად, წინ აღარ გაქვს არაფერი გასასვლელი, ახალ და რაღაცნაირად გინდა მყუდროთ. ტელევიზორთან დაждდე და დაიდო წინ ბევრი სასუსნავი მავნებლობა და ჭამო. ესეა, ორივე ადამიანური. ორივე თქვენგანი ხართ მართალი, როგორც ყველა პროცენტ შემთხვევაში წინა ჩართობის დროსაც, იმიტომ რომ სანდრო ყოველთვის ცდილობს ხოლმე რომ ამ თემას შეხედოს მაქსიმალური პრაგმატიზმით და ჯანმრთელოს მიმართულებით და მაიკო ყოველთვის ახსენებს იმ დადებით ან ნეგატიურ ემოციურ და სოციალურ ფაქტორებს, რომელიც კონკრეტულ თემას უკავშირდება და ამის გარშე არ გამოვა. ჩვენ ჯანსაღი ყვება არის, როგორც ჩვენი ფიზიოლოგიის, ისევე ემოციების. ასე როგორ დაჭდა, აი, დადო, დადო. მუსკულები. თავისი ისი პოზიციის გასამყარებლად. მაგრამ სანდრო, მართალი ხარ. ღამე, მე მაიკოც რომ მართალია, მაგას ვიტყვით ამასთან. ღამე ყვების ამბავი ყოველთვის არის კაცრი სტრუქტურა, რომელსაც ვარღობთ ღამე ყვებით. ჩვენ ძილზე ვისაუბრეთ წინა შეხვედრაზე. და ვთქვით, რომ ძილის ფაზებს არღვევს ყვებამდე დაახლოებით 3-4 საათიანი შუალედის არ დაცვა. დაძინებამდე ყვების, ანუ ჩვენ თუ ვიძინებთ 12 საათზე 9 საათზე დასრულებული ყვება არის მნიშვნელოვანი. ოღონდ აქ არ გულისხმობ მხოლოდ ვახშამს. ძილის წინ პატარა წახემსებებიც ვიცით, რომ ხელს უშლის ძილის ინიცირებას ერთი და მერე, ასევე ძილის შესაბამისი ფაზების განვითარებას, რომელიც მეორე დღეს აუცილებლად აისახება იმაში, რომ დაღლილად ვიგრძნობთ თავს, თუ მიგირთმევიათ ალბათ იქნებოდა წინა კვირასაც მსგავსი ფაქტი, გეცოდნება და გემოხსოვებათ ის სიმძიმე, აი ამ ნაწილში რა სიმძიმითაც მეორე დილით და გარდამაგზე ტვინმაც იცის და გეღვიძება დილით და ბერიტან შეერთავს, რომ ესეთი რაღაც ან შუაღამეს წყალი წყურდება ძალიან და რა ძალიან მე აქ ვაპარაკობ ესე დავარცხნილად, თორე რომ დავჯდები ხოლმე გამე 12 საათზე სერიოზს რო ჩავრთავ ხოლმე რომ მოვიმარაგებ რაღაცებს, ეგ მეც მო ყოველას კონკრეტ პრობლემა, მაგრამ ნუ სიხშირეს აქვს მნიშვნელობა. სიხშირეს აქვს მნიშვნელობა, ჯერ პრობლემა უნდა დავაიდენტიფიცირო საიდან მოდის. ის ფაქტი, რომ დაკავებული ადამიანის დღის განმავლობაში შეიძლება ყვებისთვის ვერ მოვიცავოთ, ჩვენს გონებაში რეალურად ერთადერთი თავისუფალი ადგილი და ასევე ის ადგილი, სადაც არავინ ხელს არ შეგუშლის, იქნება ეს ტელევიზორის წინ ჩვენ საყვარელ ადამიანებს გარემოში, არის ვახშამი. და სწორედ ამიტომ გასაგებია, რომ ყველაფერი, რაც კი მოაზრებული გვყავს დღის განმავლობაში, გვახსენდება, რომ მიგვერთვა საღამოსთვის ვინახავთ. თუ ეს ესეა და ამას ვერ შევცვლით, ერთი ფაქტორია, რომ დღის სხვა კვებები დააბალანსოთ ისე, რომ ვახშამზე არ მოგვინდეს არც პორციის და არც საკვები ულუფის და შემადგენლობის გადამეტება, მაგრამ თუ ესეც ვერ ხერხდება, ვიცოდეთ, რომ არის კონკრეტული ხერხები, რომელიც ვახშამს პირიქით ჯანმრთელობისთვის სასარგებლო ეფექტებს შესძენს. მაგალითად, მაიკო, არ უნდა გამოგრჩეს ის ნაწილი, რომ ჯანსაღი ცხოვრების განუყოფელი ნაწილია ეს დადებითი სოციალური აქტივობები და სოციალური ურთიერთობები, რომელსაც ჩვენ განვიცდით. არანაკლები ნიშნულობის
ესეთი კოეფიციენტი რო ავიღოთ, ქონდა ყובას და ვარჯიშს და შემდგომ ასევე ჯა იმ ურთიერთობებს, რომელსაც ჩვენ განვიცით და როგორც ეს ვახშამია ხოლმე ყოველთვის ყოველასთვის ასოცირებული გასასვლელი, გასართობი, შეკრებები, ოჯახის წევრები იქნება ეს მეგობრები თუ სხვა ადამიანები, ყოველთვის ვახშამზე გავდივართ რატომღაც მათთან ერთად. ეს ესეა და ასეც უნდა დარჩეს. უბრალოდ იდეალურ შემთხვევაში დაძინებამდე 3-4 საათით ადრე მოვაწყოთ ეს ვახშამი და დავასრულოთ ყובა. მაგრამ მნიშვნელოვანი ასევე რას მივურთმევთ ვახშამზე. თუ ჩვენი ზოგადად როგორც წესი ვიძახით რომ დაბალანსებულ ყובაში ვახშამი უნდა იყოს მსუბუქი, არ უნდა იყოს მძიმე, მიუხედავად იმისა რომ ვინ არჩუნებთ ამ კალორიულ უკაცრავად ყובის ფანჯარას დაძინებამდე 3-4 საათით ადრე, ამის და მიუხედავად ვთქვით რომ ვახშამი იყოს მსუბუქი. მსუბუქში გულისხმობთ ნაკლები ნახშირწყლები, მეტი ცილა, უფრო კი ბატონო, უბრალოდ ბურბულეული უნდა ამოვიღოთ, სამეული უნდა ამოვიღოთ. აი ზუსტად იდეალური ვახშამი არის რაიმე სახის ცილის, ოღონდ კარგად თერმულად დამუშავებულის და ამასობაში რაიმე სახის ბოსტნეულის გარნირად შეწყობა ერთმანეთთან. თუმცა მნიშვნელოვანია რომ აი ეს ცილის ფაქტორი ცილას ჭირდება ყველაზე დიდ რო გადასამუშავებლად ჩვენს ასმომებს საჭმომსმენელ სისტემაში და ესეთი დიდი პორცია სტეიკი დაძინებამდე 3 საათი ადრე შეიძლება გახდეს იმის მიზეზი რომ ამ პროდუქტმა გააგრძელოს გადამუშავება მაშინ როცა ჩვენ ძილის ინიცირება უნდა დავიწყოთ და ამ დროს ჩვენ თქვით რომ სისხლის მიმოქცევა მნიშვნელოვანია რომ იქ მიდის სისხლის მიმოქცევა საიტკენას მას მიმართავთ როცა ეს სისხლის მიმოქცევა უნდა იყოს განაწილებული კუჩში და საჭმომსმენელ სისტემაში მაშინ ის პროცესები რომელიც ძილის წარსამართად გვჭირდება ნაკლებ სიღრმეებში შევდივართ. ამიტომ ხორცის ჭამ მიღების დროს საღამოს საკვებად რეალურად გადამუშავებისთვის ბევრად მეტი რაღაცა საჭირო. კი, არის ცილებით გაჯერებული, მაგრამ ამავდროულად სხვა ნივთიერებებიც არის გაჯერებული, შეიძლება ეს ქოლესტერინიც იყოს და რაიმე სხვა, ხო? მაგრამ აი მაგალითად 0%-იანი ხაჭო არის ცილის წყარო, მაგრამ ამავდროულად შედარებით მარტივად გადასამუშავებელი და შენი ორგანიზმი ნაკლებ ენერგიას ხარჯავს ამ დროს და უფრო მარტივდება იმ ძილის ფაზაში შესვლა, რომელშიც ხორცმა შეიძლება ხელი შეგუშალოს. ასე ნამდვილად, მაგრამ თუ მაინც ხორცის მოყოლობი ვართ, ხორცის გადამუშავება იქ სადაც ეს ჩვენზე დამოკიდებული, ანუ პირის ღრუში და რამდენჯერმე ჯერადობით პროცესები ამარტივებს მის გადამუშავებას და ხელს უწყობს აი ამ პროცესის შემოკლებას. თუმცა მნიშვნელოვანია ეს ასევე ის, რომ თუ ჩვენ დღის განმავლობაში თელი დღე ვერ ვიცლით ძირითადი კვების მისაღებად და ჩვენი საუზმეც და ლანჩიც არის მსუბუქი, მოდი ვთქვათ რომ ვახშამიც ასეთი მსუბუქი იყოს, მაშინ სად ნაწილდება ჩვენი კალორიები ძირითადი, რომელიც უნდა მივიღოთ, ხო? ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ რომ ვახშამი იყოს მათ შორის ნახშირწყლებით დატვირთული. ჩვენ ვიცით რომ ნახშირწყლების მიღება ხელს უწყობს ძილის ინიცირების ფაზას, იმიტომ რომ ნახშირწყლებსა და სეროტონინს შორის არის კავშირი და სეროტონინსა და მელატონინს, რომელიც ძილის ჰორმონად მოიხსენიება, ეს არის ჯაჭვი და გარდაიქმნება სეროტონინი მელატონინი და ანუ ის ფაქტი რომ იმ საკოს მივიღებთ რომელიც სიამოვნებას მოგცემს აუცილებლად განაპირობებს ძილის ფაზების უწყვეტობას და სწორად წარმართვას. ანუ მაიკო აქ ხარ შენ მართალი რომ სასიამოვნოს უნდა იყოს ჩვენი ვახშამი. სხვა შემთხვევაში უკმაყოფილების გრძნობით და შიმშილის გრძნობით დაძინება გამოსავალი არის ის ისევ ნეგატიურად აისახება ძილის ფაზებზე როგორც ძალიან მძიმე ყובה. ასე რომ ზომიერება არის როგორც ჩანს ყובה. ზომიერება და თუ ნახშირწყლებს აღვიშოთ, მოდი ეს ნახშირწყლების წყარო იყოს ჯანსაღი. ან რთული ნახშირწყლებით, ან შაქრები, რომლებიც არ იქნება მარტივად გადასამუშავებელი. სტრაფი ნახშირწყლები არ არის გამოსავალი. არ არის გამოსავალი. თორნიკე ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი ხილი, თქვა შეიძლება ჭამო ღამე ხილი, იმიტომ რომ ის არის ნაკლებად კალორიული, მაგრამ არის მეორე ვერსია, რომ არ არის ესეც მიზანშეწყვეტა. ხილი არის ესე ნაკლებ კალორიული არის ხოთა შორის, მაგალითად ბანანში, როგორც ვიცი, 90 კალორია არის, ვაშშიც დაახლოებით ეგრე 90-90 კალორია არის და ორი ცალი რაღაც შეჯამა 200 კალორია. საკვებთან არჩევანი თუ დადგება ხოლმე რაღაცნაირად თუ პირ ესობა არის ხოლმე ხილზე რომ ხილი შეიძლება ჭამოს. თან ამავდროულად ჩაქრის წყარო არის და ეგეც ლატრეულებული არ არის. კარგია ეს. გააჩნია ჩვენ მიზანს. თუ ჩვენი მიზანი არის ჯანსაღყვება და დღის განმავლობაში ვახშამზე, ვახშამი დაგვიგვიანდა, პირველი რჩევა რომელსაც ჩვენ პაციენტებზე გავცემ ხოლმე არის ის რომ თუ დაძნებამდე საკვები ვერ მიიღეთ და ქშიათ, შიმშილის გრძნობით დაძნებას ჯობი ავიღოთ 1 კოზი თაფლი. 4-5 ცალი ნუში, ან თხილეული დავაყაროთ ზემოდან ამ კოს და მივირთვათ. თაფლი ფრუქტოზა, რომელიც ასევე არის ხილის შემადგენელი შაქარი ბრჭყალებში, არის შედარებით ხასიათდება ენერგიის სტაბილურად და ნელა გამონთავისუფლებით ორგანიზმში, რომელიც
შეიძლება იყოს ასევე კარგი ძილის ინიცირებისთვის. Ანუ ჩვენ არ გვჭირდება შაქრის უეცარი ნახტომი, ეს აფუჭებს ყველა პროცესს. ამის ნაცვლად სტაბილური გამოთავისუფლება შაქრის სისტემაში. ნატურალურ თაფსებს საუბრობ, რომელშიც შაქარი არ შედის. რა თქმა უნდა და ამასობაში საჭიროა ვიცოდეთ, რომ ჩვენ თაფლის მიმართ არ გვაქვს აუტანობა. იმიტომ რომ ალერგიული პროდუქტი არის ნამდვილად თაფლი, ისევე როგორც თხილეული. ანუ თუ ჩვენი მიზანი არის წონის კლება, ხილით დღის დასრულება, დაძინებამდე ხილის მიღება საუკეთესო ვარიანტი არ იქნება. მაგრამ თუ ჩვენი მიზანია, რომ ვახშამი გამოუტოვეთ და რამით უნდა დააბალანსოთ, ამ დროს ხილის ფაქტორი იქნება კარგი. ხილშიც არის თავისი სპექტრი, ხო? მაინდა-მაინც თუ არ მივადგებით ხილს, რომელსაც აქვს მაღალი გლიკემიური ინდექსი, ცოტა რთული სიტყვა, მაგრამ დავიმახსოვროთ, ეს არის ხილი და პროდუქტი, რომელიც სისხლში შაქრის უეცარ გამოთავისუფლებას იწვევს. ამის ნაცვლად არსებობს ხილი, რომელსაც აქვს დაბალი გლიკემიური ინდექსი და ამასობაში ეხმარება შაქრის გადამუშავებას ორგანიზმში, ასეთია ციტრუსი. ვიცით, რომ კენკროვანი არის ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი ხილი, რომელიც მიიღებათ შეგვიძლია დაბალკალორიული დიეტური და ჯანსაღი. კენკროვანი მოცვი, რაც უფრო ხასხასაა და რაც უფრო მუქი ფერებისკენ მიდის კენკრა, ვიცით, რომ სიცოცხლის ხანგრძლივობაში რა მოლეკულებიც იღებენ მონაწილეობას და ანტიოქსიდანტები, ანუ ანთებასთან მებრძოლი აგენტები კენკრას აქვს ძალიან დიდი. ასე რომ ციტრუსი და კენკრა ყავდეს მეგობრად საღამო ხანს, თუნდაც ვახშმის შემდგომ, როდესაც რაღაც გემოგვაკლია და გვინდა რაღაცის დამატება, იმიტომ რომ ეს ხშირია. ყავდეს ესენი ჩვენ მეგობრებად. თუ ვერ მოახერხეთ საერთოდ ყובה და ვიძინებთ 10 წუთში ერთი ჩაის კოვზი თაფლი, ცოტა თხილეულით იქნება ასევე გამოსავალი. თუმცა ყველაზე მეტად რასაც ვერიდებით ამ დროს არის არაჯანსაღი ნახშირწყლების და არაჯანსაღი ცხიმების ერთად შეთავსებას ვახშამზე მითუმეტეს. დონატი, შოკოლადი, შემწვარი ფრი, ჩიპსი, ხა, ეს ფაქტორები უნდა ამოვიღოთ დაძინებამდე საკვებად. დაძინებამდე ყობაზე გამახსენდა კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც მინდოდა არ გამოგჩენონ და არის კინოს, ანუ კინოში წასვლა და პოპკორნი. ყოველთვის პოპკორნი ასოცირდება 1 ლიტრი და კოკა-კოლა. კოკა-კოლა რომ ამოვიღოთ, ან სხვა გაზიანი სასმელი, რომელიც თქვა დღის განმავლობაში შეგვიძლია გადავანწილოთ, მაგრამ მაინდა-მაინც ვახშამზე ნუ მივალთ მასთან, მითუმეტეს თუ გვიყვარს არის უშაქრო ალტერნატივები. აი გონავა, კოკა-კოლა 0 პრინციპში ღამე ძალიან ნორმალური არჩევანია. უშაქრო ვარიანტები ნამდვილად შეგვიძლია, მითუმეტეს ყოველი პაციენტები, ვინც ძალიან ბევრ გაზიანს ასმელს იღებენ დღის განმავლობაში. მათთვის პირველ რჩევა არის ის, რომ ეს გაზიანი სასმელი ჩაუნაცვლოთ უშაქროთ, იმიტომ რომ ამის ალტერნატივები ხშირია, იმიტომ რომ მოთხოვნა დიდია. და ეს გაზიანი სასმელი გადავანწილოთ დღის განმავლობაში სწორად. მაგალითად, საღამოს პოპკორნის ელემენტი ყოველთვის არაჯანსაღთან ასოცირდება. ეს პოპკორნი მაშინ არის არაჯანსაღი, როცა მივიღებთ ღამე დაძინებამდე, თან აიქნება სავსე მარილით და იქნება სავსე არაჯანსაღი ცხიმებით, რომელშიც კეთდება. ზოგჯერ შაქრითაც. თან განსაკუთრებული პრობლემა არის, როდესაც დიდ პოპკორნს მიიღებ და ამავდროულად გაქვს გვერდზე ასევე შოკოლადისაც, იმიტომ და ანაცვლებ ამ ხან მარილიანს ჭამ, ხან შოკოლადისაც ჭამ. ხან კი ვიმეზე კი არ ვსაუბრობ, უბრალოდ მომაფიქრე. უბრალოდ გაგახსენდა. უბრალოდ გაგახსენდა. მეც გამახსენდა. ხან შენ წინ არსებულ შოკოლადს ჭამ და გვერდზე მეზობლის პოპკორნს. და თან ფიქრობ, არაუშავს, აქედან სახში ფეხით წავალ, მგონია რომ ამ ყველაფერს დაწვავ. სხვადასხვა დაწვა არა, მაგრამ დააბალანსებ. თუ ეს მაღალი შაქრების არსებული კერძია, აი ეს ფაქტორი მნიშვნელოვანია. თუ შევადგენთ, რომ პორცია ან არაჯანსაღი საკვები მოგვეჭარბა ვახშამზე, ორი წუთი გასეირნებაც კი ვახშმის შემდგომ ძალიან შეცვლის სიტუაციას სისხლში შაქრის მიმოცვლის კუთხით, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმში მოხვედრილი შაქარი ორი რამე მოუვა. ერთი მიტანე მოუჯრედებამდე და გადამუშავდება ენერგიის სახით და ის შაქარი, რომელიც სისხლში დარჩება, აუცილებლად წავა საცავ ნაწილში, ანუ ცხიმონ ნაწილში. მას შემდგომ თუ მაგალითად გლიკოგენის ამოწურავს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მუცლის არეში თან. მუცლის არეში უმეტესად, მითუმეტეს საღამოს. ცირკადული რიტმია ძილზე რო ვისაუბრეთ, ვახსენეთ და ესეთი კავშირი არსებობს, რომ მზის ჩასვლის პარალელურად ჩვენი ორგანიზმი იწყებს კონკრეტული ჰორმონების დაურეგულაციას, ანუ რეგულაციის შემცირებას. მაგალითად, ერთ-ერთი არის ინსულინი. ამიტომაც ფიქრობენ, რომ მზის ჩასვლის შემდგომ ნებისმიერი ნახშირწყლოვანი, მითუმეტეს მარტივი შაქრები, რომელსაც მივიღებთ, ნაკლებად მიიტანება უჯრედებამდე და გადამუშავდება ენერგიის სახით და უფრო იწყება მათი დამარაგება სამარაგო ნაწილებად, ცხიმოვან უჯრედებად, ცხიმებში. ასწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ, დაბალანსებ უკვებაში ვახშამი უნდა იყოს მსუბუქი, სავსე ცილებით და ბოსტნეულით. თუ ეს ვერ ხერხდება, გვაქვს ნახშირწყლებშიც კი გვაქვს გამორჩეული ნახშირწყლები, რომელსაც მიღებათ შეგვიძლია, მათ შორის ხილი, მათ შორის კენკროვანი და ციტრუსოვანი ხილი, რომელიც გახდება ვახშმის
ან ჩამონაცვლებელი, ან კარგი დანამატი ზემოდან ღამის ხემსის სახით. Და თუ დღის განმავლობაში თქვენთვის ვახშამი არის სოციალური აქტივობის წინაპირობა, დიეტაზე ან პირიქით ვარჯიშის დაწყებისას, ნუ იტყვით უარს ნურს ვახშამზე, ნურს თქვენ საყოველ ხალხზე, შევეცადოთ ჯანსაღი ყობა ვაინტეგრიროთ ვახშამში, ისე რომ იყოს თანსასიამოვნო თან ჯანსაღი. სხვა შემთხვევაში ჯანსაღი ცხოვრება იქნება თქვენთვის მხოლოდ ორკვირიანი წამოწყება, რომელსაც მალე დაანებებს თავს. ამის ანაცვლოდ გახადეთ ნებისმიერი ცვლილება, რომელსაც ახლა დაიწყოთ, მათ შორის ვახშამთან მიმართებით ის ნაბიჯი, რომელსაც ფიქრობთ, რომ შეძლებთ შეინარჩუნოთ მთელი ცხოვრება. ჩვევაში რაც ჩამოყალიბდება. რაც ჩვევაში ჩამოყალიბდება. ეხლა რომ ვთქვათ, რომ ვახშამზე არასდროს მივირთმევთ ნაყინს, ტყუილია, იმიტომ რომ გავსტანთ ორი კვირა, მაგრამ ამის ნაცვლოდ ჩვენ თუ ვიტყვით, რომ წინასწარ ვახშამს დავგეგმავთ დღის განმავლობაში ისე, რომ იყოს როგორც ჯანსაღი, ასევე სასიამოვნო, ყველაფერი გამოვა. მით უმეტეს თუ უყურებთ ჩვენ გადაცემას ყოველ ვორკშოპს, რომ ახალ-ახალი ინფორმაციებით შეგამგობთ ჯანსაღი ცხოვრების გზაზე. ძალიან დიდი მადლობა, თორნიკე, როგორც ყოველწელი ინფორმატიული და კარგი რჩევები იყო. საინტერესო ამბებით. ხო, მოკლედ, ხამე ჭამა განაჩენი არ არის რეალურად, ან შეგვიძლია დავაბალანსოთ და სწორი მიდგომით ერთი ცოკეთოს და მეორეს და ამოდროულად ჯანსაღად უკებოთ უკუნ გრძელვადიან პერსპექტივაში, იმიტომ რომ გამონაკლისები ყველას გვაქვს, ყველას გვაქვს რთული დღეები, ყველას გვაქვს ისეთი დღეები, როდესაც ვერ მოვასწარით რაღაცის დაგეგმა, ამიტომ ეს არ არის, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცა თუ გზაზე დავდექით, უბრალოდ მთავარია, რომ ამ პატარა ჩავარდნების შემდეგ სხვა დროს გავაგრძელოთ იგივენაირად. მოქმედება, მოკლედ თანმიმდევრულები უნდა ვიყოთ ჩვენს ჯანსაღ ცხოვრებაში. და ზომიერება, ზომიერება ყველაფერში რაც მთავარია, თუ საღამოობით ცოტა მეტი მოგვივიდა კვება, ფეხით სიარულის ძალიან კარგი იქნება ამ დროს. დაგემშვიდობებით თორნიკე, წარმატებით გისურვებ. ჩვენც ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ რეზითოფურიასთან ერთად დაგებრუნდებით ფრანკლინის კლუბიდან, ვისაუბრებთ რელიგიურ ფუნდამენტალიზმზე, ამიტომ დაგველოდოთ.